ბათუმში ავარიული სახლების პრობლემა წლიდან წლამდე მწვავდება. არსებული სტატისტიკით სულ 18 ისეთი ოჯახია აღრიცხული, რომელსაც ჯანმრთელობისა და სიცოცხლისთვის საშიშ გარემოში უხდება ყოფნა. ახლახან საქართველოს პარლამენტმა ბათუმის მუნიციპალიტეტის მერიის ავტორობით და ცენტრალური მთავრობის ინიცირებით საქართველოს სივრცითი დაგეგმარების არქიტექტურული და სამშენებლო საქმიანობის კოდექსში ცვლილებების კანონპროექტს დაუჭირა მხარი, რომლის მიხედვით ირკვევა შემდეგი: ქალაქ ბათუმის მერს და საკრებულოს ავარიული სახლების პრობლემების მოგვარებისა და დეველოპერული კომპანიების სტიმულირების მიზნით 2027 წლის 1 იანვრამდე მიენიჭება კაორი კოეფიციენტის გაზრდის შესაძლებლობა. შემუშავებული იქნა კანონპროექტი, რომელიც ძირითადად ითვალისწინებს კერძო სექტორის დეველოპერული კომპანიების ჩართულობას ამ პრობლემების გადაწყვეტაში და აქედან გამომდინარე, რომ ყველა დღე არის მნიშვნელოვანი ამ ოჯახების პრობლემის გადაწყვეტისა, ეს იყო საფუძველი იმისათვის, რომ მომხდარიყო დაჩქარებული წესით ამ საკანონმდებლო ინიციატივების განხილვა. შეგახსენებთ, რომ აქამდე კაორი კოეფიციენტის გაზრდა შესაბამისი კანონმდებლობით იყო აკრძალული. ეს ერთგვარი გამონაკლისის ფანჯარა განიმარტება მოქალაქეთა გადაუდებელი საჭიროებების დაკმაყოფილების აუცილებლობით. ოფიციალური განმარტებით, კაორი ეს არის შენობის ყველა სართულის ჯამური ფართის შეფარდება მიწის ნაკვეთის ფართთან. ამ განმარტების მიღმა უფრო საყოფაცხოვრებო ენაზე კაორის მნიშვნელობა ასე ჟღერს: კაორი კოეფიციენტი სწორედ ნიშნავს ადამიანისთვის სასიცოცხლო გარემოს შექმნას. ანუ იქ კონკრეტულ ადგილას რო რაიმე შენდება, ის რამდენად არის მორგებული ადამიანის ბიოლოგიურ და ფიზიოლოგიურ ფაქტორებს. მაგალითად, რამდენად არის განიავება, რამდენად შეუძლია ადამიანმა დაინახოს მზე, რამდენად შეიძლება ისუნთქოს სუფთა ჰაერი, ჟანგბადი, რამდენად გაატაროს ქუჩამ ტრანსპორტი და შესაბამისად ადამიანი ყალში არ დაიხრჩოს. მოკლედ, კაორი არის ის, რაც საზოგადოებრივი სივრცეების დაცვის მოტივით შემოსაზღვრავს და ლიმიტში აქცევს დეველოპერების კომერციულ სურვილებს. მეტი კაორი პირდაპირ ნიშნავს მეტ მოგებას და თითქმის ყოველთვის ნაკლებ სოციალურ კეთილდღეობას და პირიქით, ნაკლები კაორი ძირითადად დაკავშირებულია უფრო მოწესრიგებულ, ესთეტურ და არადამაზიანებელ ურბანულ გარემოსთან. თავარი კითხვა: რატომ არის ასე საყურადღებო ქალაქ ბათუმის მერისა და საკრებულოსთვის კაორი კოეფიციენტის გაზრდის გამარტივებული შესაძლებლობის მინიჭება? პასუხები ისევე ზემოთ ხსენებულ კოდექსში და მეორე მხრივ აქამდე არსებულ გამოცდილებებში უნდა ვეციოთ. საქართველოს სივრცის დაგეგმარების არქიტექტურული და სამშენებლო კოდექსის მიხედვით ყველა მუნიციპალიტეტი ვალდებულია, რომ არაუგვიანეს 2028 წლის 1 იანვრისა შეიმუშაოს განაშენიანების გეგმა. ბათუმის მუნიციპალიტეტს განაშენიანების გეგმა არ აქვს და მუნიციპალიტეტის წარმომადგენელთა ვარაუდზე დაყნობით მისი შემუშავება მინიმუმ 2025 წლამდე არც არის გეგმაში. 2025 წელი სავარაუდო თარიღია და არსებულ გამოცდილებას თუ დავეყნობით, არ არის გამორიცხული, რომ ის მაქსიმალურად გაიწევოს. განაშენიანების გეგმის არქონა ნიშნავს ნაკლებ კონტროლს და ნაკლებ რეგულირებას, ხოლო განაშენიანების გეგმის არქონის პირობებში კანონპროექტის მიხედვით მერსა და საკრებულოს 2027 წლის 1 იანვრამდე მოქმედებისა და ურბანულ გარემოზე ზემოქმედების მრავალი ბერკეტი ოფიციალურად ეძლევა ხელს. კაორი კოეფიციენტის გადამეტება დასაშვები იქნება წინასწარ განსაზღვრულ კონკრეტული კრიტერიუმების დაკმაყოფილების შემთხვევაში. ამასთან ჩამკეთ მექანიზმად შემოღებულია სათათბირო ორგანოს საკრებულოს მიერ განხილვა, საკრებულოს მიერ მისი დამტკიცება და ამასთან ერთად აუცილებელი კრიტერიუმია, რომ ნებისმიერმა ესეთმა გაზდამ თუ რეგულაციისგან გადახვევამ არ უნდა გამოიწვიოს ქალაქის ქალაქშენებლობითი პირობების დარღვევა, არ უნდა გამოიწვიოს მოსახლეობის საცხოვრებელი პირობების გაუარესება, არ უნდა გამოიწვიოს ქალაქის ესთეტიკური და ვიზუალური სახის დამახინჯება. კანონპროექტის თავდაპირველი ვერსიით ბათუმის მერს ეძლეოდა უფლება ერთპიროვნულად გადაეწყვიტა სამშენებლო პროექტის მასშტაბი და გაეზარდა განაშენიანების ინტენსივობის კოეფიციენტი, იგივე კაორი. თუმცა პარლამენტის მიერ მიღებულ საბოლოო ვარიანტში მერს ჯერ სათათბირო საბჭოს დადებითი რეკომენდაცია, შემდეგ კი საკრებულოს თანხმობა დასჭირდება. მიუხედავად ამ ეგრეთ წოდებული ჩამკეტი და დამზღვევი მექანიზმებისა, ურბანულ საკითხებზე მომუშავე სპეციალისტებსა და აქტივისტებს უჩნდებათ განცდა, რომ კანონპროექტი რეალურად კორუფციის ახალ ხვრელებს აჩენს სისტემაში და მოქალაქეთა სოციალური საჭიროებების დაკმაყოფილების მოტივი მხოლოდ და მხოლოდ პოლიტიკური ნიღაბია ამ გზაზე. 22 ივნის საკითხს საზოგადოებრივი ორგანიზაციებიც გამოეხმაურნენ, სადაც მიუთითებენ, რომ
Процесის ამგვარმა დაჩქარებამ გამორიცხა საკითხის სიღრმისეული განხილვა და კანონპროექტიდან მომავალი რისკების ჯეროვანი დაზღვევა, ასევე საზოგადოების სხვადასხვა ჯგუფის ინტერესების დაცვა კანონპროექტის პოტენციური უარყოფითი ზეგავლენისგან. მარიამ ჯანიაშვილი, სოციალური სამართლიანობის ცენტრის იურისტი, სწორედ ამ ფაქტორების შესახებ გვეტყვის მეც. ამ შემთხვევაში არის საუბარი კანონის მოთხოვნათა უგულებელყოფაზე და ამ შემთხვევაში კანონით რეგულირდება, თუ როგორ უნდა აუქმიოს სახელმწიფო და იგივე დეველოპერულმა კომპანიამ დარეგულირეს, როგორ უნდა მოხდეს ამ კანონით დადგენილ მოთხოვნებისგან გვერდის ძალა, ასე რომ ვთქვათ, და კანონმდებელი და სახელმწიფო ერთადერთ შანსად, ასე რომ ვთქვათ, იმისთვის აშენდეს საცხოვრისები, ეს ადამიანები საცხოვრის საჭიროებს მქონე ადამიანები დაკმაყოფილდნენ, ხედავს იმაში, რომ დაირღვა სამშენებლო კანონმდებლობა, რაც რა თქმა უნდა არის ძალიან არასწორი მიდგომა და შემაშფოთებელი. მეორე მხრივ ასევე მიუთითებს იმაზე, რომ აი საცხოვრისის პოლიტიკა და უსახლკარობის პოლიტიკა წლების განმავლობაში არის მოუგვარებელი და რა თქმა უნდა ამგვარი გადაწყვეტილებები არ შეიძლება იყოს ჩათვლილი როგორც ერთიანი რაღაც სისტემური და ადამიანის უფლებებთან შესაბამისი გადაწყვეტილება. საგამოძიებო სტუდია რეკი ერთ-ერთია მათ შორის, ვისაც ქალაქგეგმარების საკითხებსა და კორუფციულ გარიგებებს შორის კავშირები არაერთხელ უკლებია. შესაბამისად, მტკიცებულებებით შეუგროვებია და ფართო საზოგადოებისთვის გაუცნია. თუმცა სამწუხაროდ დანაშაულში მხილებული პირები აქამდე არ არიან დასჯილნი და პასუხისგებაში მიცემული. ჯერ კიდევ ნაციონალური მოძრაობის დროს დაიწყო ეს თემა, მაშინ როცა გამოცხადა პროგრამა ბათუმი ბარაკული სახლების გარეშე, ბარაკების გარეშე. მაშინაც ძალიან ბევრი მავნებლობა ჩაიდინა ხელისუფლებამ. შემდეგ 2014 წელს უკვე ამ ხელისუფლების პერიოდში უსახური სახლებისგან გათავისუფლების რაღაც პროგრამა იყო. ამ პერიოდშიც ძირითადად მოხდა ქალაქის ცენტრალური უბნებიდან პროგრამაზე მუშაობა, ანუ იქ სადაც სახელმწიფოს ჩარევა საერთოდ არ იყო საჭირო. მეცაც გეტყვით, კორუფციის არათუ რისკი ჩვენს ანუ სტუდია რეკმა თავის გამოცდილებულ ფულში დაადასტურა კიდეც ამ კორუფციის შესახებ რამდენიმე კონკრეტული მაგალითებიც გვაქვს, როცა საერთოდ არ არსებობდა არანაირი უსახური სახლი ცენტრალურ უბანში, ცარიელ მიწაზე არჩილ ხაბაძემ გასცა კაურის ნებართვა და ამის შესაბამისად შემდეგ მისმა დამ მიიღო ისა ვინა იმ სივრცეში. ხო, ანუ მაშინ ისევ იმ ადამიანებმა, ვინც დღეს კომისიაში არიან სხვათა შორის, გითხეს, რომ ხო, პროექტი არის ხარვეზიანი. მაგრამ არავის საბოლოო ჯამში ამაზე რეაქცია არ ქონია, არავინ არ დასჯილა. პირიქით, დღეს ვიცით სადაც არის ხო ხაბაძე და თავი მოსწონს პარლამენტში. ასე რომ დადასტურებულად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს არის არათუ სოციალური პროექტი, ეს არის ბიზნეს პროექტი და ბიზნეს პროექტიც აღარ არის, უფრო არის კორუფციული რისკების მქონე პროექტი. ქალაქ ბათუმის მერიაში ამის საპასუხოდ ამბობენ, რომ ყველა შესაძლო პოტენციური რისკი, რომელიც შეიძლება თან ახლდეს მიღებულ კანონს, შეფასებული, გათვალისწინებული და დაზღვეული. ამის არგუმენტად კი ბოლო 2-3 თვიანი აქტიური და ბათუმის საკრებულოსთან შეთანხმებული სამუშაო პროცესი მოჰყავთ მაგალითად. აქვე შეგახსენებთ, რომ 2021 წლის 2 ოქტომბერს არჩეული ბათუმის საკრებულო საკუთარი ფუნქციის შესრულება სულ რაღაც 1 თვის წინ მიმდინარე წლის 30 მაისს შეუდგა. შესაბამისად, კითხვებს აჩენს ის ფაქტიც, თუ რამდენად იყო საკმარისი დრო საფუძვლიანი განხილვებისა და დასკვნების მომზადებისთვის. დაჩქარებული წესით განხილვა არნიშნავს იმას, რომ ამ თემასთან დაკავშირებით მუშაობა აქამდე არ მიმდინარეობდა. პირიქით, ბოლო რამოდენიმე თვის განმავლობაში მოხდა ყველა იმ მიზნობრივი პროგრამის შემუშავება, რაც მე უკვე გითხარით და ჩართული იყო როგორც საკრებულო, ისე ფართოს განხილვები ეწყობოდა ამ პროგრამების განხილვის დროს და საკრებულო უნდა განსაზღვროს საქმიანობის ჩარჩო და წესი, თუ როგორ მოახდენს სათათბირო ორგანო ნებისმიერი ამ საკითხის განხილვას და გადაწყვეტილების მიღებას. კონკრეტულად პერსონებს თუ ვინ შევა და ვინ იქნება ამ საბჭოს შემადგენლობაში, ამას განსაზღვრავს აღმასრულებელი ორგანო მერი და მერის გადაწყვეტილებით მოხდება მისი დაკომპლექტება, ბუნებრივია საკრებულოს მიერ დამტკიცებული წესის შესაბამისად. ქალაქ ბათუმში ურბანული საკითხების შესახებ არაერთი სათათბირო საბჭო შექმნა. მათ შორის იყო ძეგლთა დაცვის, ზონალური თუ სხვა. საზოგადოება ბათუმის წარმომადგენელი შოთა გუჯაბიძე საბჭოების კეთილსინდისიერების მიმართაც გამოთქვამს სკეპტიციზმს. ეს საბჭოებიც არის სწორედ ამ დანაშაულებრივი პოლიტიკის ერთ-ერთი ინსტრუმენტი. იმიტომ რომ
იმას ვინც აბოლოოდ ხელს აწერს, ჭირდება რაღაც არგუმენტი, რომ პასუხისგებლობა კლად მისი არ იყოს და თქვას, რომ აი მაგა იმან საბჭომ გადაწყვიტა და მე ხელი მოვაწერე, რა ვქნა. არა და ის საბჭოც არის მისი არა, ნუ სისტემის რაღაცა ხურმოჭრილი მონა. ცხადია გამონაკლისებიც არის, მაგრამ ის გამონაკლისები ვერანაირ ამინს ვერ ქმნის და სწორედ იმიტომ არიან ის გამონაკლისები, რომ აი თვითონ რაღაც დემოკრატიას ხაზი გაუსვა. ხო ხედავთ, აი ეს ადამიანი არის, სულ ჩვენ გვაკრიტიკებს, მაგრამ მაინც საბჭოს წევრი ხო? თქვა ზონალ საბჭოში ხელოვნება ცოდნე ურბანისტი, ქალაქ გეგმარებელი, არქიტექტორი, რესტავრატორი, არავინ არასოდეს ხოლო ჩინოვნიკებით იყო დაკომპლექტებული. დაუბრუნდეთ ბათუმის განაშენიანების გეგმის საკითხს. როგორც დასაწყისში გითხარით, ბათუმს ამ ეტაპზე არ აქვს განვითარების გენერალური გეგმა. საპროგნოზოდ კი მინიმუმ 2025 წელია. ბათუმის მერიის მიერ გამოცხადებულ ტენდერში გამარჯვებული კომპანია განაშენიანების გეგმაზე პირდაპირი გაგებით ამ წუთებში მუშაობს. ჩვენ მართ წარმომადგენელს ვესაუბრეთ და ვცადეთ იმის გარკვევა, არის თუ არა შესაძლებელი აღნიშნული გეგმის უფრო მოკლე ვადაში შემუშავება და დამტკიცება შესაბამისი პოლიტიკური ნების შემთხვევაში. თუ რაღაცა განსაკუთრებული შემთხვევა არ მოხდა 2024 წლამდე, ჩვენ განსაზღვრული გვაქვს დრო მუშაობის, შესაბამისად მოლოდინი რომ 2024 წლამდე გავაგრძელებთ არა გვაქვს. ამიტომაც განსაკუთრებული ყურადღება უნდა დაეთმოს ჩვენი მხრიდანაც და აუცილებლად გათვალისწინება რომ რა გადაწყვეტილებები უნდა იყოს მიღებული ამ მიმართულებით, ანუ ავარიული შენობების მიმართულებით იმისთვის რომ აღარ გახდეს საჭირო 2027 წლამდე რაღაცა მექანიზმი იყოს შემუშავებული, რომ ერთი გენერალური გეგმასთან შესაბამისობაში მოვიდეს და შემდეგ პროცესები აღარ გაგრძელდეს ესე არამედ დარეგულირდეს და მოვიდეს ამ მიზნებთან შესაბამისობაში, რასაც გენერალური გეგმა განსაზღვრავს. რაც შეეხება თვითონ პერიოდს, ახლა დასრულებულია ფაქტობრივად კვლევითი ნაწილი, ანუ მონაცემები ყველაფერი რაც არის და შეგროვებულია, ის გაანალიზებულია. ახლა უკვე დაიწყება პროცესი გადაწყვეტილებების მიღების. ანუ ხედვა მოიცავს, რომ მათ შორის ბათუმის შემდეგი 10-15 წლის განმავლობაში რა მხრივ უნდა განვითარდეს, რა ქალაქი უნდა იყოს, რა იქნება მისი სტრატეგიული მიზნები, როგორ უნდა მიაღწიოს ამას და კონცეფცია უკვე იქნება კონკრეტული გადაწყვეტილებები, რომელიც ბათუმს მიიყვანს აი ამ ხედვამდე, სტრატეგიულ ხედვამდე და ეს საბოლოო ჯამში კონცეფციის დამტკიცებით რეალურად დამტკიცდება ის გენერალური გეგმის მიზნები და მთავარი გადაწყვეტილებები. შემდეგ უკვე ამის გამოსახვა კონკრეტულ პროექტში ხდება ფუნქციური ზონირების რუკით და შესაბამისი დადგენილებით, ანუ ეს არის იურიდიული საკანონმდებლო ჩანაწერები, რომელიც განსაზღვრავს ამ ფუნქციური ზონებში რა შეიძლება, რა არ შეიძლება, რა წესის მიხედვით იქნება ეს ყოფილი დადგენილი და ეს არის პროცესი ძალიან მოკლე დრო აღწეროთ. ანუ შემდეგი ერთი წელი დაეთმობა გადაწყვეტილების მიღებას. მერის ადმინისტრაციის წარმომადგენელი განმარტავს, რომ კანონით გათვალისწინებული საგანმონაკლისო ფანჯარა არ ითვალისწინებს კულტურული მემკვიდრეობის სტატუსის მქონე ძეგლების მიმართ გადაწყვეტილებების მიღებას, თუმცა არც ამგვარი დათქმა სარწმუნო სფეროში მომუშავე სპეციალისტებისთვის. ეს შეღავათები არ ცვლდება კულტურული მემკვიდრეობის კანონით დადგენილ რეგულაციებზე, შესაბამისად ძველი ბათუმი მთლიანად ექცევა კულტურული მემკვიდრეობის კანონით დადგენილ რეგულაციებზე, მისი დამცავი ზონებით და ასე შემდეგ ამ საყდენი გეგმით. შესაბამისად ძველ ბათუმში არსებული კულტურული მემკვიდრეობის დაცვის რეგულაციები ავტომატურად მოქმედებს და ამ კანონით გათვალისწინებული შეღავათები იქ არ გავრცელდება. სახელმწიფო რაც მას ეკუთვნოდა, ანუ რაც საზოგადოებრივი სიკეთე იყო და რაც საზოგადოებრივი იყო, სკოლა, ბაღი, ანუ ვიცი, მუსიკალური სკოლა, სპორტსკოლა, აუზი, სტადიონი, ყველაფერი, რაც ხელი მიუწოდებოდა, თვითონ გასცა მარტივად და ეს სივრცეები დღეს უკვე აღარ არის საკმარისი ქალაქში, ვიცი და სერიოზული პრობლემაა დღეს ბაღისაც და სკოლისაც. მე ახლა უკვე ჯერ დადგა იმ ობიექტებზე, რომელიც უკვე ადამიანების საკუთრებაშია და ახლა აკაპირებს ჩართვას ხელისუფლება. წინა ხელისუფლება მიხვდა, რომ ამისი დარღვევი შეიძლება ფულის კეთება. ანუ ადამიანს თუ მოაკლებ მის სასიცოცხლო პირობებს, ანუ მის ჯანმრთელობას და სიცოცხლეს პირდაპირ თქვა დააყენებს საფრთხის ქვეშ, ამაში ვიღაცები აუცილებლად გამოჩნდებიან, ვინც ამაში ფულს გადაიხდის. შესაბამისად ამან გაამართლა, ანუ ჩვენი სიცოცხლის ხარჯზე ძალიან ცოტა ადამიანმა ფულის კეთება დაიწყო და ცხადია, რომ ამ ხელისუფლებამ გააგრძელა ამ მავნე დანაშაულებრივი ვიტყოდი პრაქტიკის გაგრძელება. თან იმ პირობებში, როცა ეს რაღაც ეს ხელისუფლება რაღაც თავგამოდებით ებრძვის წინა ხელისუფლებას და რაღაც ათას საშინელებას ეძახის, რომელშიც რა თქმა უნდა ხშირ შემთხვევაში წინააღმდეგი არ ვარ, მაგრამ მაშინ შენ თვითონ უნდა გაიმიჯნო ამ მავნე პრაქტიკას.